ამარ ჯო მეგობრებო მაშასე დღეს მინდა რომ საკმაოდ მნიშვნელოვან თემაზე გესაუბროთ და დაგეხმაროთ მრადიულ კითხვაზე პასუხი თუ როგორ შევავსოთ მწვანე ბარათი ლატარია გათამაშების ანკეტა მანამ სანამ უშუალოდ პრაქტიკულ სწავლებებზე და ჩვენებაზე გადავალთ ისე წინასე ტყობას გავაკეთებ რომ ლატარიის ანკეტის შევსება შეგიძლიათ მხოლოდ ერთხელ წელიწადში თუ კი ერთი და იგივე მონაცემებით ორჯერ ან მეტჯერ შევსებთ აუცილებლად დაიბლოკება თქვენი ანკეტა და დაკარგავთ ყველანაირ შანსს იმ შემთხვევაში თუ თქვენ ხართ ოფიციალურ ქორწინებაში თქვენ და თქვენ მეუღლემ შეგიძლია ცალ-ცალკე შეახსოთ ანკეტა თქვენი მონაცემებით სადაც ასევე თქვენ შესახებ თქვენი მეუღლეების შესახებ მიუთითებთ ინფორმაციას და ეს იმას ნიშნავს რომ შანსი გაგიორმაგდებათ რაც ძალიან კარგია მაშასე შევეცდები როგორ პრაქტიკაში აგიხსნათ თუ როგორ უნდა შევავსოთ მწვანე ბარათის გათამაშების ანკეტა და პირდაპირ გეტყვი წინასაკითხს საკმაოდ მარტივია ჩემი პირადი აზრით თუ კი ელემენტარულ ინგლისურს ფლობთ არავითარ შემთხვევაში არ გჭირდება თქვენ დამხმარე ადამიანები თა შუამავალები შეიქმნათ და საომავლოდ ღმერთმაკრას თუ მოიგეთ წონე ბარათის გათამაშება უკვე პრობლემებთან დაკავშირებული შეიძლება იყოს შუამავლების არსებობა მაშასე გადავინაცვლოთ ეკრანებთან გადმოვინაცვლოთ უშუალოდ ეკრანებთან რათა პრაქტიკაში შეეძლო და დაგეხმაროთ და მოგაწოლოთ ყველა ეს ინფორმაცია რაც დაგჭირდება ანკეტის შევსებისთვის პირველ რიგში აუცილებლად უნდა მივაქციოთ ყურადღება თუ რომელ ვებსაიტზე შევდივართ ჩვენი ლატარიის მწვანე ბარათის გათამაშების ლატარიის ანკეტის შესავსებად არსებობს ერთადერთი ვებგვერდი მისამართი სადაც ოფიციალურად და უფასოდ ივსება აუცილებლად გაითვალისწინეთ არის ეს მისამართი divlottery.go სხვა ყველა მოცემული ვებსაიტი საიდან რა რესურსითაც გინდა მოიპოვოთ არის არაოფიციალური და ხშირ შემთხვევაში ბოროტი განზრახვებისთვის გამოიყენება რათა თქვენი ფული მოიპოვონ და ამით აღლითური გზებით გაყოლიფონ ან გაყოლიფონ სხვა ადამიანები. მოკლედ ეს არის ერთადერთი მისამართი სადაც ოფიციალურად და უფასოდ შეავსებ თქვენ აპლიკაციას. ასე გამოიყურება ვებგვერდი, როდესაც შევდივართ არის რამოდენიმე ღილაკი. პირველ რიგში აქ მოცემულია თუ რომელი წლის ლატარიის გათამაშებაში ვიღებთ მონაწილეობას. ეხლა არის 2018 წელი და ცოტა ხანში პრინციპში გადავართ 2019-ში. შესაბამისად ცოტა ხანში შემდეგი წლის უпростоრო შემდეგი გათამაშების წელიწადი იქნება 2020. იმ შემთხვევაში თუ ჩვენ შევავსებთ ეხლა გათამაშებას, პასუხებს მივიღებთ 2019 წლის მაისში და მოგების შემთხვევაში 2020 წელს უკვე შევძლებთ მოგზაურობას და ემიგრირებას ამერიკაში. მოკლედ გადავინაცვლოთ პირველ პუნქტზე და პირველ ღილაკზე, რომელიც გვაძლევს საშუალებას, რათა დეტალური ინსტრუქცია მოიპოვოთ, როდესაც დავაჭერთ ამ ღილაკს. გადავალთ ინსტრუქციის ვებგვერდზე, სადაც მითითებულია ინგლისურ ენაზე და არა მარტო ინგლისურ ენაზე ინსტრუქცია თუ როგორ უნდა შევავსოთ და რა უნდა გავითვალისწინოთ შევსების დროს, ასევე არის სხვა ენაზე მოცემული ინსტრუქციები, პრინციპში შეგვიძლია ჩამოყვეთ თქვენ თვითონ ხედავთ რა ენებია მოცემული, რა ოფიციალურად მხოლოდ და მხოლოდ ინგლისურ ენაზე არის. მაგალითისთვის ესე გამოიყურება ეს ინსტრუქცია. როდესაც გავხსნით, აქ მოცემულია რომელ ქვეყნებს შეუძლია მონაწილეობა მიიღოს, რა შემთხვევაში და ასე შემდეგ. ასევე მოცემულია ყველა ის დეტალური ინფორმაცია, რაც შეიძლება გამოგვადგეს ანკეტის შევსების დროს. შემდეგი პუნქტი არის უკვე ფოტოსურათის მაგალითი, ანუ როგორი ფოტოსურათი უნდა მივაბათ ანკეტას, რათა ფოტოსურათის გამო არ დაიბლოკოს და რაცა მაგის გამო არ დავკარგოთ შანსი მოგების. მოდით გადავიდეთ ამ ღილაკზე. მოკლედ პირველ რიგში და ყველაზე მთავარი
გაფრთხილება, რაც პირველივე წინადადებაში ამოაგდო, ეს არის, რომ 2016 წლის 1 ნოემბრიდან აიგრძალა სურათში სათვალეების გამოყენება. იმ შემთხვევაში, თუ თქვენ ხმარობთ სათვალეს, სურათის გადაღების დროს აუცილებლად უნდა მოიხსნათ და უნდა იყოს სუფთა სახე. ასევე ძალიან ბევრ დეტალებს ვარ ჩავეძიოთ. ძირითადი მოთხოვნები არის, რომ ფოტოსურათი უნდა იყოს საკმაოდ კაი ხარისხის, სუფთა, რა თქმა უნდა ფერადი, უნდა შევეცადოთ, რომ არ დაყვებოდეს ჩრდილები, არ იყოს მონოტონულ ფერებში და არ იყოს ძალიან მუქი. მოკლედ, სტანდარტული ჩვეულებრივი სურათი უნდა გადავიღოთ. ასევე მნიშვნელოვანი არის რა რეზოლუციის უნდა იყოს და რა ზომის სურათი. მოკლედ, რეზოლუციას რაც შეეხება, აგერ აქ იქნება მონაცემები, სურათი უნდა იყოს 600-600 პიქსელზე აუცილებლად. აქ სადღაც ეწერება, მაგრამ ბევრ ვარ ვეძებოთ. სურათი არ უნდა იყოს 6 თვეზე უფრო ძველი, ანუ მაქსიმუმ რა სიძველი სურათით შეგიძლიათ გამოიყენოთ არის 6 თვის მანძილზე გადაღებული და აქვე შეგიძლიათ ნახოთ თუ რა ზომებში და რა ჩარჩოებში უნდა იჭდეს თქვენი სურათი. ნათელი მაგალითისთვის ისე გადავინაცვლოთ აქ. პრინციპში თუ ფოტოატელიაში მიხვალ და გადაწყვეტ სურათის იქ გადაღებას, იმდენად ხშირად ივსება მწვანება, რაც საქართველოშიო, თითქმის ყველა ფოტოატელიაში იციან სტანდარტები და დიდი პრობლემა არ შეგექნება თქვენ ამ სურათის გადასაღებად. მაშასე ყველაზე მთავარი არის უკვე მესამე ღილაკი, რომელიც გვაძლევს საშუალებას, რომ ანკეტის შევსება დავიწყოთ. გადავიდეთ. პირველ რიგში ჩვენ შეგვხვდება უსაფრთხოების გრაფა, სადაც უნდა ჩავწეროთ ის ასოები და რიცხვები, რასაც ხედავთ. ამ შემთხვევაში ეს არის. ამ ჩაწერისას ვაჭერთ რილაქს და გადავდივართ უკვე უშუალოდ ანკეტაზე. ანკეტა თავიდანვე გეტყვით, რომ საკმაოდ მარტივია. ელემენტარულ ინგლისურის მცოდნე ადამიანისთვის არანაირ პრობლემას არ წარმოადგენს ამ ანკეტის შევსება და ნათელი მაგალითი იქნება დღევანდელი ვიდეო, რათა დაგეხმაროთ, გაერკვიოთ, თუ როგორ უნდა შევავსოთ მწვანე ბარათის გათამაშების ანკეტა. პირველ რიგში, პირველ პუნქტში ჩვენი სახელი და გვარი მოითხოვება. არის last name, family name არის გვარი, first name არის სახელი, middle name უფრო ძირითადად ამერიკაში და სხვა ქვეყნებში გამოიყენება, რომელიც საქართველოში თითქმის არ შეხვედრია არსად. ეს არის შუა სახელი, დამატებით სახელი. ჩვენ შემთხვევაში ამას უბრალოდ მოვნიშნავთ, რომ ჩვენ არ გვაქვს ესე თქვი შუა სახელი, no middle name, და დავიწყებთ ჩვენი გვარის და სახელით. ამ შემთხვევაში ჩვენ რეალურ გვარს და სახელს არ ჩავწერ, მოდი რაღაც მოვიგონოთ. ნაკაშიძე, მაგალითად, პეტრე არის სახელი. მეორე პუნქტი უკვე გვეკითხება, თუ რასკესის წარმომადგენლები ვართ და ამ შემთხვევაში ჩვენ ავირჩიოთ, რომ ვართ მამრები. მესამე პუნქტი არის ჩვენი დაბადების თარიღი. აქვე წერია, რომ ჩავწეროთ თვე, დღე და წელიწადი. თვეში მოდით, ავიღოთ, რომ 1 იანვარი 1980 წელი. მეოთხე პუნქტი, ეს არის ადგილმდებარეობა, ქალაქი, სადაც ჩვენ დავიბადეთ. ამ შემთხვევაში მოდი ავიღოთ და ჩავწეროთ თბილისი. თუმცა არსებობს ესეთი პატარა გამონაკლისის დაშვება, თუ რაღაც რთული ბავშვობა ჰქონა ადამიანს და ზუსტი ინფორმაცია არ აქვს იმასთან დაკავშირებით, სად არის დაბადებული, შეუძლია მოღნიშნოს, სადაც მითითებულია, რომ დაბადების ადგილი უცნობია. მაგრამ ჩვენ შემთხვევაში მოდი გავაკეთოთ, რომ არის ცნობილი. ახლა უკვე გვეკითხებიან, თუ ქვეყანაში სადაც დავიბადეთ. ამ შემთხვევაში ავიღოთ, მოდი, საქართველო. აქ უკვე გვეკითხება მე-6 პუნქტში, არის თუ არა ჩვენი ქვეყანა ლეგალურად დარეგისტრირებული ამ გათამაშებაში და თუ
ხო, თუ იმ ქვეყნის სახელით არ მონაწილეობთ, სადაც დავიბადეთ, პრინციპში ჩამონათვლიდან შეგვიძლია გადავწეროთ, ანუ უთრათ რომ ქვეყნით არ მონაწილეობთ და ავიღებთ იმ ავირჩევთ იმ ქვეყანას საიდანაც მონაწილეობთ. ამ ჩვენ შემთხვევაში საქართველოში დავიბადეთ და საქართველოს სახელით მონაწილეობთ, შესაბამისად არანაირ ცვლილებას აღარ გავაკეთებთ. შემდეგი უკვე არის ფოტოსურათის არჩევა. აქ უკვე მოცემული არის ინფორმაცია, რომ ფოტოსურათი უნდა მიუთითოთ და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ამ შემთხვევაში, რათა არავის უფლებები არ დავარღვიო და არავის გზნობებზე არ ვითამაშო, ავარჩემ ჩემს ძველ ფოტოსურათს, როდესაც მონაწილეობდი წვანებარაც გათამაშებაში. მოკლედ, ამ ფოტოსურათში ჩანს, აგერ მონაცემები, რომ სურათი არის 600-ზე, ზომა არის 151 კილობაიტი და არაღემატება 250 თუ რა მოთხოვნებიც აქვთ. ავირჩევთ, აქვე ისეთ პატარა სურათს ამოგვიგდებს და გვეტყვის, რომ მიბმულია ჩვენი სურათი. დაბლა უკვე მეორე პუნქტი, მეშვიდე პუნქტი იყო სურათის მიბმა. მეორე პუნქტი არის უკვე ჩვენი უშუალო ფიზიკური მისამართი საქართველოში, სადაც ცხოვრობთ. მოდი ავირჩიოთ რუსთაველის ამზერი ნომერი 1. პირობითად, რა თქმა უნდა. ამ მომენტებში შეგვიძლია ესეთი ფორმით რომ მივუთითოთ. ქალაქი იქნება თბილისი. ქვეყანა იქნება საქართველო. საფოსტო ინდექსი, თქვენი უბნის საფოსტო ინდექსი უნდა იცოდეთ. ამ შემთხვევაში მე არ ვიცი რაღაც რუსთაველის გამზირის პირველ რიცხვს რა საფოსტო ინდექსი ეკუთვნის, მაგრამ ამოვირჩევ ისე. მაგალითად 0.91 ან მსგავსი. ამ საფოსტო ინდექსის გარკვევა შეგიძლია საქართველოს ფოსტაში დარეკვით, ან თუ არსებობს არსებული ვებგვერდები, სადაც შეგიძლიათ თქვენი მისამართი ჩაწეროთ და საფოსტო ინდექსი ნახოთ. უნდა ამოვირჩიოთ ქვეყანა. ქვეყანა იქნება ისო და ისო საქართველო. მეცხრე პუნქტში რო გადავალთ, უკვე გვეკითხება თუ ამჟამად რომელ ქვეყანაში ცხოვრობთ. თუ ცხოვრობთ საქართველოში, ავირჩევთ ისო და ისო საქართველოს. ტელეფონის ნომერი დაბლა, ასევე არ მითებული ოფშნალ. ოფშნალ ნიშნავს, რომ არ არის სავალდებულო შესავსება, თუმცა თუ არანაირ პრობლემას თქვენთვის არ წარმოადგენს ტელეფონის ნომრის ჩაწერა, მობილურის უფრო ალბათ უფრო მართებული იქნება. ავდგებით და ჩავწერთ მაგალითად 555 78 98 01. თავიდან ჩვენ თუ გვინდა რომ საერთაშორისო ზარები შემოგვივიდეს, პრინციპში შეიძლება ესეთი ფორმატი და ჩავწეროთ პლუს 995 995 არის ჩვენი ქვეყნის კოდი, დანარჩენი უკვე ცნობილია თქვენთვის. მე-11 პუნქტი არის უკვე ჩვენი ელექტრონული მისამართის მითითება. ელექტრონული მისამართი არის მნიშვნელოვანი ჯერ მარტო იმიტომ, რომ თუ იმ შემთხვევაში თუ თქვენ დაკარგავთ მონაცემებს, ანუ ჩვენ ანკეტას რომ მორჩები, ჩვენ მოგვენიჭება ჩვენი ნომერი, რომლის მიხედვით ჩვენ შევძლებთ უკვე შემდეგი წლის მაისში შევამოწმოთ შედეგები. იმ შემთხვევაში თუ ჩვენ რამენერეთ მოახერხეთ და დავკარგეთ ეს მონაცემები, შეგვიძლია აღვადგინოთ ჩვენი ელექტრონული ფოსტის მეშვეობით. ამიტომ ყურადღება მიაქციოთ, რომ ელექტრონულ ფოსტას ჩაწეროთ სწორად. ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, მე გამოგონილ ფოსტას ჩავწერ. ელექტრონული ფოსტა @gmail.com მაგალითად. დაბლა უნდა გავიმეოროთ იგივე მისამართი. შემდეგ უკვე გეკითხებიან, თუ რა არის ჩვენი უმაღლესი განათლება. მოდი ჩვენ შემთხვევაში ესეთი ყველაზე გავრცელებული ვარიანტი ავიღოთ. უნივერსიტეტის დიპლომი, ბაკალავრი ამ შემთხვევაში და გავაგრძელოთ. მე-13 პუნქტი უკვე გეკითხება ჩვენი ვართვარ დაკორწინებულები. ჩამონათვალში არის, რომ დაუქორწინებელი, ასევე არის დაქორწინებული, მაგრამ არ არის ამერიკის შეერთებული შტატების ბინადარი.
მესამე ვარიანტი არის, რომ არის ამერიკის შეერთებული შტატების ბინადარი, მეოთხე არის განქორწინებული, მეხუთე არის ქვრივი და ბოლო პუნქტი არის ქორწინებაში არ ემა რაღაც მიზეზების გამო ერთად არ ცხოვრობენ. ამ შემთხვევაში თუ ავირჩევთ თუ ვართ დაუქორწინებლები, ამ შემთხვევაში გაუთხოვრები, აუცილებლად ავიღოთ პირველ შემთხვევას, პირველ პუნქტს, თუმცა ჩვენ გვინდა რაც შეიძლება მეტი ვარიანტები მოვიცვათ და შესაბამისად მოდი თქვათ, რომ ჩვენ ვართ დაქორწინებულები, რომელიც იმ ადამიანზე, რომელიც არ არის ამერიკის შეერთებული შტატების ოფიციალური ბინადარი. აქ უკვე შეგვეკითხება ჩვენ შვილების რაოდენობას. ამან არ დაგაბნიოთ იმით, რომ ახალ ქორწინებაში არ ხართ, შეიძლება რომ არ ყავდეთ შვილები. შვილები ქორწინების გარეშე შეიძლება ყავდეს ადამიანს, შესაბამისად აუცილებლად მიუთითეთ თქვენი შვილების რაოდენობა, თუ კი ყავთ, არა აქ იმის და მიუხედავად ხართ ვარ ქორწინებაში, ან რომელი ქორწინებიდან ყავთ. მოდი ამ შემთხვევაში მიუთოთ ერთი შვილი, რათა მაგალითისთვის შევსების დროს გაგვიადულდეს ამ პუნქტების გავლა. ეს არის პირველი 14 პუნქტი, რაც პირველ გვერდზე ამოვარდა. შემდეგ უკვე გავაგრძელებთ, შემდეგ გვერდზე დავაჭერთ continuous და გადავალთ შემდეგ პუნქტზე. რაღაც შევსებული არ მოეწონა. სადღაც ეს ეთქობა შეცდომით შევავსე ჩემი ელექტრონული ფოსტა და პირველივე ცდელობაზე, რომ შემდეგ გვერდზე გადავსულიყავი, დამეწერა, რომ რაღაცა არასწორად ქონა შევსებული. გავასწორე ჩემი ელექტრონული ფოსტა, რომ ორივე გრაფაში ემთხოვდეს ერთმანეთს და კიდევ ერთხელ ვცდი, რომ გადავიდე მეორე გვერდზე შემდეგ გვერდზე. მოკლედ, შემდეგი გვერდი. იმის გამო, რომ ჩვენ ავირჩიეთ პუნქტი, რომელიც ითვალისწინებდა, რომ ვართ ჩვენ დაქორწინებული, ანუ ვართ ქორწინებაში, უკვე გვეკითხებიან ჩვენი მეუღლის მონაცემებს და ასევე ჩვენ ავირჩიეთ ჩვენი უფრო სწორედ აქ მონაცემებს შევავსებთ და ბლა აუცილებლად იქნება ჩვენი შვილის მონაცემები ასევე. იმ შემთხვევაში, თუ ჩვენ არ ვართ ქორწინებაში, ან არ ყავს შვილი და წინა გვერდზე ავირჩევით ვარ ყავს, ამ ყველაფერს გამოკვატევენებს აუცილებლად. იმ შემთხვევაში, თუ ყავს ჩვენ მეუღლე უკვე და შვილები, ან შვილი, აუცილებლად უნდა შევავსოთ მათი მონაცემები. იგივე პრინციპით, middle name არ გვაქვს, გვარი ნაკაშიძე მაგალითად, სახელი ნანიკო, პირობითად დაბადების თვე, მოდი იგივე ავირჩიოთ, პირველი რიცხვი იანვრისა 1980 წლის. ამ შემთხვევაში უკვე დედრზე ვართ ქორწინებაში, თუ კი მამრები ვართ, იმედია, თუმცა სხვანაირადაც ხდება ხოლმე. დაბადების ქალაქს ავირჩიოთ ისევ და ისევ თბილისს, ან იმ სხვა ქალაქს, სადაც ხართ დაბადებულები. ქვეყანა, სადაც ჩვენი მეუღლე დაიბადა, მოდი ვთქვათ, რომ საქართველოშია, გავიადვილოთ. ასევე იგივე მოთხოვნის სურათები უნდა ავტვირთოთ ჩვენი მეუღლესა. ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, მე არ მაქვს ბევრი სურათები, ავდგები და ისევ ჩემ სურათს მივაბა. ჩავთვალოთ, რომ აქ ჩვენი მეუღლის სურათია. მე-14 პუნქტი უკვე არის ჩვენი შვილის მონაცემები. აქაც იგივე პრინციპი, middle name არ გვაქვს, გვარი ნაკაშიძე, სახელი, მოდი გიორგი ვთქვათ, დაბადების თვე 01 დღე 01 და ვთქვათ, რომ არის დაბადებული 2010 წელს პირობითად. რახან გიორგი ავირჩიეთ, იქნება მამრობითი სქესის დაბადების ქალაქი, სადაც დაიბადა ავირჩიეთ, ისევ და ისევ თუ თბილისში დაიბადა, თბილისი, ან ნებისმიერ სხვა ქალაქში, სადაც ბავშვი დაიბადა. და იგივე პრინციპით, მე-14 G პუნქტი არის, რომელ ქვეყანაშია დაბადებული, ავირჩიოთ საქართველო. და იგივე პრინციპით უკვე
ჩვენი შვილის ფოტოსურათს მივაბავთ. აკაც ისევ ჩემ სურათს ავირჩევ, თუმცა გაითვალისწინოთ, რომ აქ უნდა იყოს თქვენი შვილის ფოტოსურათი. იმ შემთხვევაში თუ ყველაფერი შევავსეთ აქ, გადავდივართ უკვე შემდეგ გვერდზე. შემდეგი გვერდი უკვე გვაძლევს მიმოხილვის საშუალებას, რათა გადავამოწმოთ ყველა ეს ინფორმაცია, რაც შევიყვანეთ, რათა შეცდომა არ მოგვივიდეს და უნდა გაითვალისწინოთ აუცილებლად, რომ ელემენტარული შეცდომის გამოც შეიძლება თქვენი ანკეტა დაიბლოკოს და მოგების შემთხვევაში მაინც დაკარგოთ მოგებული მწვანე ბარათი, რაც ძალიან ძალიან ცუდი ამბავი იქნება. ამიტომ ყურადღებით გადაავლეთ თქვენ შევსებულ მონაცემებს თვალი. ამ შემთხვევაში იწყება, რა თქმა უნდა, თქვენი უშუალოდ შევსებული ანკეტის ინიციატორის სახელ და გვარით, ნაკაშიძე პეტრე, მამრობითი სქესის, 1 იანვრის 1980 წელს დაბადებული, ქალაქ თბილისში, საქართველოსში და საქართველოს სახელით ვიღებთ მონაწილეობას. ფოტოსურათი მიღებულია. ჩვენი მისამართი არის რუსთაველის გამზირი ნომერი 1, რომელიც მდებარეობს თბილისში, საქართველოში, საფოსტო ინდექსი. ქვეყანა საქართველო ისევ და ისევ. აჰა, აქ პატარა შეცდომა მომივიდა. აქ არის მითითებული უკვე, ასე ვთქვათ, შტატი ან რაიონი ან ასე შემდეგ, რომელიც ჩვენ შემთხვევაში პრინციპში არ გამოიყენება. county რო ეწერა უცებ, country წავიკითხე შემთხვევით. აქედან გამომდინარე, ეს პუნქტი შეგიძლიათ გამოტოვოთ და ჩაწეროთ მარტო country's ქვეშ საქართველო. გადავალოთ სხვა მონაცემებსაც თვალი და განახებთ, როგორ უნდა დაბრუნდეთ უკან, რათა მონაცემები შეცვალოთ. მეცხრე პუნქტი, საცხოვრებ საქართველოში, ეს არის ჩვენი ტელეფონის ნომერი, ჩვენი საფოსტო ელექტრონული ფოსტის მისამართი, ჩვენი განათლების დონე არის უნივერსიტეტის დიპლომი. დაქორწინებულები ვართ ადამიანთან, რომელიც არის ამერიკის ბინადარი, ყავს ერთი შვილი და უკვე იწყება ჩვენი ოჯახის წევრების ინფორმაცია. დავიწყებთ ისე და ისე. ჩვენი მეუღლის გვარით ნაკაშიძე, სახელი ნანიკო, დაბადებული 1980 წლის 1 იანვარს, დედრობითი სქესის, დაბადების ადგილი ქალაქი ანუ თბილისი, ქვეყანა საქართველო, ფოტოსურათი მიღებულია. ჩვენი შვილის მონაცემი ნაკაშიძე გიორგი, 2010 წლის 1 იანვარს დაბადებული, მამრობითი სქესის, ქალაქ თბილისში, ქვეყანა საქართველო და ფოტოსურათი მიღებულია. იმ შემთხვევაში თუ ჩვენ დაუშვებთ შეცდომას, მაგალითად როგორიც მე დაუშვი შეცდომა და მისამართის გრაფაში იქ სადაც საჭირო არ იყო ჩავწერე საქართველო, შემიძლია ავდგე და დავბრუნდე უკან, რათა შევცვალო ეს მონაცემები. აგერ არის პირველ ნაწილში დაბრუნება, აგერ არის მეორე ნაწილში დაბრუნება. პირველ ნაწილში თუ არ ვსდები ჩვენი მისამართი, გადავალთ, დავბრუნდებით უკან. ჩვენ შემთხვევაში ჩავწერთ NA unknown. არის, არ გოგვაჩნია საქართველოს ჩვენ მსგავსი აღნიშნები. აქედან გამომდინარე ავდგებით ჩავწერთ NS, რომელიც ნიშნავს non, ანუ არ გააჩნია. იგივე მიმოხილვა და ეს არის უკვე ჩვენი მთლიანი შევსებული ანკეტა. და პრინციპში თუ დავაჭერ ღილაკს submit, უკვე შეივსება ჩვენი ანკეტა და მივიღებ იმ მონაცემებს, რის მიხედვითაც მე უკვე მომავალი წლის მაისში აუცილებლად შევძლებ მონაცემების შემოწმებას. მანამ სანამ მე ამას გავაკეთებ, არავითარ შემთხვევაში არ მინდა რომ რომელიმე ჩვენს მოქალაქეს წავართვა ერთი შანსი, როცა მე ეს ნამდვილად არ მჭირდება. და ამიტომ საქართველოს მაგალითად ავირჩევ სხვა ქვეყანას და განახებ, თუ როგორ გამოიყურება უკვე დამთავრებული ანკეტა და რა მონაცემებს მივიღებთ. გადავალ ისე უკან და ქვეყანა საქართველოს მაგალითად ამოვირჩევ, მაგალითად რა ვიცი,
მოდით რუსებს წავართოთ ერთი ადგილი. რუსები კი იმსახურებენ, რაც კი რამე შეიძლება ნაუნებლობა გაუკეთოთ. ამიტომ ბევრი თუ არაფერი საქართველოს მიმართ რუსეთი ავირჩიოთ და შევსებული ანკეტა ერთ რუს ნამდვილად დააზარალებს. აქედან გამომდინარე ვირჩიოთ რუსეთი. საბოლოო შედეგის მისაღებად რათა დაგანახოთ როგორ გამოიყურება შევსებული ანკეტა. გადავინაცლოთ შემდეგ გვერდზე. იგივე გავაკეთოთ აკაც. ავირჩიოთ რუსეთი. ჩვენი შვილის დაბადება ავირჩიოთ რუსეთი. და გადავინაცლოთ უკვე საბოლოო გვერდზე. ანუ მეექვსე პუნქტი, რომელიც ითვალისწინებს თუ რომელი ქვეყნის სახელით მონაწილეობთ გათამაშებაში. რა თქმა უნდა, თქვენ საქართველოს რომ მოიქცეთ, თუ საქართველოში ცხოვრობთ, საქართველოს მოქალაქე ხართ, მაგრამ იმის გამო რომ საქართველოს მოქალაქისთვის არ მინდოდა ამ ანკეტით ადგილის წართმევა, პოტენციური მოგების ხელიდან გართმევა, ამიტომ შევცვალე რუსეთზე. ეს არის იგი ისევ და ისო მაგალითი, რათა ჩვენ მოქალაქეებს ზარალი არ მივაყენო ამით და ისევ ჩვენმა ოკუპანტებმა იდარდონ ამაზე. მოკლედ, როდესაც უკვე ყველაფერი შევსებულია, გადავავლებთ ჩვენს შევსებულ ანკეტას თვალს და ყველაფერი იგზია, რაღა დაგვრჩენია და უნდა დავაჭიროთ მწვანე ღილაკს submit, რომელიც უკვე აუცილებლად გააგზავნის ჩვენს მონაცემებს ლატარიაში, ლატარიის ბაზაში, ესე ვთქვათ. მაშას ასე გამოიყურება უკვე შევსებული ანკეტა, რომელიც აღნიშნავს, რომ წარმატებით შეივსო ეს წონე ჩანაწერ success. აუცილებლად შესანახი მონაცემები არის IIS მონაკვეთი, სადაც უკვე თქვენი სახელი და გვარია მითითებული, ასევე მოგეცა თქვენი უნიკალური ნომერი, რომლის მიხედვით შეძლებთ უკვე თქვენი მონაცემების შემოწმებას მომავალი წლის სავარაუდოდ მაისში. და ასევე დაგჭირდება თქვენი დაბადების წელი და ელექტრონულ ხელმოწერას ეძახიან. მოკლედ, ამას აიღებთ, დააკოპირეთ ან ამობეჭდავთ, ან სადმე შეინახავთ და ანკეტა შევსებულია. ამის შემდეგ უკვე უნდა დაელოდოთ შედეგებს, რომელიც მომავალი წლის მაისში იქნება სავარაუდოდ. წარმატებას გისურვებთ, კარგად ბრწანდებათ.